ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ორგანიზაციამ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში განცხადება დატოვა. ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ გაწეული ხარჯების შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. მათ შორის საპატრიოტული ბანაკებისა და სხვადასხვა ფესტივალისთვის გამოყოფილი თანხა. ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, მილიონობით ლარი, რომელიც ახალგაზრდობისთვის იყო გამოყოფილი, რეალურად სამიზნეჯ ჯგუფს არ მოხმარდა. ჩვენ ამ ანგარიშებს მივიღებთ და პირდებით საზოგადოებას, რომ მთელი თვის განმავლობაში მონიტორინგის შედეგად გაწეული სამსახურის მიხედვით ყოველკვირეულად მივაზრდით ინფორმაციას, ყოველკვირეულად ვადევნებთ ვალყულს ვლადიმერ ვარძელაშვილის საქმიანობას და გავაპროტესტებთ ყველა იმ ქმედებას, რომელიც არ არის მიმართული ახალგაზრდებზე და მოუწოდებთ ხა ჩვენ ვლადიმერს, რომ დროულად დააჯდეს სამტრედიის მარშრუტს და ჩამოვიდეს თბილისში, შეეშვას იქ ზონდერების წვრთნას და გაქცეს პასუხი მოთხოვნებზე.